დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენ გასული ბლოკების განმავლობაში ვსაუბრობდით იმაზე, რომ ყველაზე სტუმარს ველოდები და ბავშვი კიდე. უკვე სტუმარია. ა მე მგონი იცი რა იყო ბავშვები რო რეკომენდირებდი. მაინც ნახე ხო. გავიხედა. მაგრამ მე მგონი ეგ იყო. არა, ვიღაცაში იშაყირა ვიღაცა. მაიმუნები ეგენი. რო დავიჭერ მე ვერთობოდი ბავშვობაში ასე. მე და ვაღიაროთ რომ ყველა. მე არის სულ მეშინოდა. ეს სულ მეშინოდა არასდროს ეგ. აქვე ვაღიარებ რომ დიდობაშიც რამდენი მემგენი. მე ვიცი. ეს პოდკასტება გამიხილოთ ეთერში. კარგი, მოდი ჯერ პირველ რიგში სტუმრებს წარუდგენ მაყურებელს. ელა ვოინვარცი, სოფო მაჭავარიანი და ანა ანდრეევა, ეს ადამიანები არიან ვიზაჟისტები და გრიმიორები, უკაცრავად, გრიმიორები და ვიზაჟისტები. იცი რა, აი ამ ამას ეს არის აბსოლუტურად სხვადასხვა ეს რა. სანამ ზარი და გრიმიორები სჭირდება. ხო, სანამ ზარი დაირეკებოდა, მე ვამბობდი იმას, რომ ჩვენ საუბრობდით მთელი ამ ბლოკების განმავლობაში იმაზე, რომ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პირველი ეფექტი არის, როგორ გამოიყურება მონაწილეთა. სწორედ აი ამ ადამიანების ხელშია ეს ამბავი, როგორ უნდა გამოიყურებოდეს მონაწილე, ხო? ელა. მეორე პროექტია შემოქმედებაში. პრინციპში სამივე მეორე პროექტია უკვე ამაზე მუშაობთ, როგორც ვიცი, უცვლელად აგრძელებთ შემადგენლობა მუშაობას და რამდენად რთულია, როდის იწყებთ თითო გრიმზე მუშაობას, აი ეს არის ძალიან საინტერესო. და რამდენი დრო მიდის? მოდი მე თან გადავუთარგმნი ანასაც, რომ რამდენი დრო იყოს. So we are talking about that the question was about that this is the second season, you are all working on it and what is the timing you need on each character and if there is any difference between first and the second one and that's the main idea of our question. Certulebs it's yeah and the difficulties of course. And I mean all of you you can answer it. Okay. Modi davitsqot mashin chveni bulgarelis tumrit. What's the difference? What's the difficulties? The difference of what? From the first season, is there any difference? We'll see. You don't really know it. I don't know our characters in this season, so we'll see. What about the contestants? all of them are very good. I hope so. ეცირა ჩეხება განსხვავებებს, ანუ განსხვავებს რა ჩეხება, ამას ვნახავთო, იმიტომ რომ ჯერ ხوارბიცით ყველაფერი ეს რაც უნდა გაკეთდეს და რა ჩეხება მონაწილეებს და მათ შორის განსხვავებას ძალიან დიდი მედი მაქვს, რომ კარგად ვიმუშავეთ თან, ესე იგი ვართ ამ გადაცემ, მთელი გადაცემა მიეწყნა ერთ-ერთში და თან ამბობთ და თან არ ამბობთ რაღაცებს, არის რაღაცები, რასაც ბოლომდე არ გვეუბნებით და ბრასტები. ეცირა მესმის ყველაფერს ხომ არის ყველაფერი რო ვთქვა, მე რაღაც უყურებ. აა, საუნე შენ ეთანხმები? აი ამ შემთხვევაში ვეთანხმები. ცოტა კარგი ყოფილხარ შენ. არა, არა გეგონა. ელენე, მე რა მაინტერესებს? აი, რამდენად რთულია ვთქვათ ჩვენი სტუმრისთვის ქართველი სახის დახატვა, რაღაც სპეციფიკური ნაკვთები გვაქვს, სხვირი განსაკუთრებით. სხვირი თუნდაც. ოკეი. რამდენად რთულია რომ შეცვალო მთლიანად და სხვა ადამიანს დაამსგავსო ის რომ ერთ-ერთი იყოს? The question was isn't it difficult to change Georgian face? For example, Georgian nose is like very characteristic, you know, for us. So is it difficult for you to change all these Georgian faces? It's difficult, but now they're not so Georgian faces in this season. And we are so happy. Yeah, but the contestants, they are Georgians. They yes, have this like... But not with Georgian noses. Ah, okay. And I'm saying that განსხვავება ის არის, სადაც ძალიან მიხარიაო, რომ ქართველები კი არიან მონაწილეები, მაგრამ არა ქართული წვირებით. ელა, რამდენად რთულია? შრომატევადი რომ არის, ამაზე შევთანხმდით და აი ნუკამ დასვა, მე მგონი შეკითხვა, დაახლოებით რამდენი დრო ჭირდება ერთი ადამიანის გარდასახვას, რომ დაემსგავსოს რომელიმე შემსრულებელს? ეს არის უფრო ისეთი მხატვრული პროცესია და ნუ ჩათვალეთ, რომ იგივე ახალ სახეს ხატავ და დრო ჭირდება მინიმუმ, რომ ესე ვთქვათ, სადღაც 2 საათი მაინც ჭირდება. ფაქტობრივად ტილოა, რომელზეც ახლიდან ხატავ. სახეზე, ანუ რამეს ასხავს და შემდეგ იმაზე იხატება ეს ყველაფერი. ჩვენ ჩართვის საშუალებით 4 შაბათს ვიხილავთ ამ ყველაფერს. მაგრამ სანამ ჩაგვერთვებიან, მაინტერესებს. ხო, მართალია. ძალიან შრომატევადი პროცესია, ძალიან.
ხო და ნუ წინასწარი მომზადებაც რაღაცა მაინც არის, იმიტომ რომ ნუ მაინც რომ იცოდე სახე, უნდა მოემზადო, ანუ ეს ყველმანები ყველაფერი ელემენტარულად როგორ უნდა მოარგო, რანაირად უნდა დახატო, რომ შეისწავლო. ანუ ზოგადად გრიმის კულტურა არ გვაქვს ქართულ კინემატოგრაფიაშიც, ანუ კინოშიც ნაკლებად იყენებენ ხოლმე ამას. თქვენ საიდან გქონდათ მსგავსი ტიპის გამოცდილება, რომ გემუშავოთ ამ ხელა პროექტზე? ისწავლეთ სადმე თუ? მე პირადად მაგის გამოცდილება არ მქონია, ანუ სხვა სახეზე სხვა სახის გადმოხატვა. მაგრამ ნუ გავრიშკეთ რა ეგრე გამოვიდა. ნუ ფილმ კინოზე როცა მუშაობდი. მოსამზადებელი პერიოდი თუ იყო, წინა პერიოდი, როცა თქვენ რაღაცა გარკვეული მასტერკლასები გაი. თავის კი და გამოვიდა პრინციპში და ძალიან გვიხარია. საკეთილი აქვს რამდენიმე გრიმი უშეთ მუშაობდა. კი, ფილმზე კი, მაგრამ იქ სხვა ადამიანი სხვას დამსგავსო, ეგეთ რაღაცა არა ხო? ანუ ფორმე ან რაღაც შეიძლება შრამი გააკეთო, ჭრილობა გააკეთო, მაგრამ ის რასაც ესენი ახლა აკეთებენ, ანუ მთლიანი ცვლილება, თუნდაც სქესისულება ქალიდან კაცად გადაქცევა და პირიქით, ეს არის ძალიან დიდი სირთული. რეალურად ანუ ეს პროექტი რომ დაიწყეთ, სირთული იყო. ეს იყო ყველაზე ისეთი სუსტი წერტილი რა, ანუ გრიმი, იმიტომ რომ მართლა რამდენიმე ადამიანია საქართველოში, ვინც ამის კეთება იცის. ოღონდ მათაც არ აქვთ აი ეს გამოცდილება, რაზეც ახლა ვსაუბრობთ. იმათაც აქვთ კინოს რაღაც შრამი, ოდნავ შეიძლება ნახვთი შეუცვალონ, მაგრამ აი ეს გამოცდილება მათაც არ აქვთ. როცა დავდექით უკვე აი ამ დილემის წინაშე, რომ რა ვქნათ, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი ამ შოუსი, ძალიან ბევრი ვიფიქრეთ და დავუკავშირდით უკვე ანას და იანას, რომლებთანაც ანუ თქვათ იანასთან გვიმუშავია მეც და სოფოსაც მანამდე ამ პროექტამდე და უკვე მე იანამ გადაგვამისამართა ანასთან. საიდან აღმოაჩინეთ ეს ადამიანები? ეს არის ძალიან საინტერესო. ანუ როგორც უკვე ვთქვი, იანასთან ჩვენ გვიმუშავია კინოზე მეც და სოფოსაც. კი, რამდენიმეჯერ საქართველოში მუშაობდა. საქართველოში კი რამდენიმე ქართულ პროექტზე გვიმუშავია, არა ქართულ, უფრო სწორედ ესეთი თანამშრომლობით გაკეთებულ პროექტებზე და როცა უკვე ანუ გაჩნდა საჭიროება, მე სოფოსაც ვაკონტაქტე, მე მივწერეთ იანას. იანა იმ მომენტში იყო დაკავებული და იანამ გითხრა, რომ აი იანა, რომელსაც კონკრეტულად ამ პროექტზე უმუშავია, და აქვს ამ ყველაფრის გამოცდილება ბულგარეთში და მე უკვე ვიკონტაქტეთ ანასთან. მე მქონდა მე და ანა ძალიან ხანგრძლივი ესეთი მიმოწერა, ხან Facebook-ით, ხან mail-ით, ხან ტელეფონით. საბოლოო ჯამში რაღაცებზე შევთანხმდით და ნუ ახლა მე უკვე ისე მოხდა, რომ იანამაც მოიცალ და ახლა ყავს ანჩე და იანჩე. მე რა მაინტერესებს? როგორია ფოტო? ეს ხერხი წამი, სათვალე რატო უკეთია, იცი? Talking about the glasses. The glasses? Yes. Okay. დაგხვდება. Can I tell them? If you won't tell them. Yeah, of course I'm going to tell them. იანა ჩამოდის ამაღამ. და იანა ატარებს სათვალეებს და რადგან იანა აქ არ არის, ამიტომ მანამ გაიგებია. აქ არის ხა ანაც და იანა. ორი ერთი. ორივე მიხარია და რატომ არ მითხარი რომ წარმედგინა იანაც ამ შემთხვევაში? იანა სტოიანოვა და ანა ანდრეევა შედან. აი სუპერსტარი. თვითონ პროცესი დახატვის როგორია? თქვენ უყურებთ მანამდე იმ ადამიანის ვიდეოს, კლიპს, თუ ფოტო გიდევთ? აი მიმსგავსება როგორია? მე მინახავს რომ ფოტო გიდევთ ხო ყოველ როცა მუშაობთ. კი, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე ვსწავლობთ მაგ პროცესს, როგორი მიმიკა აქვს, როგორი თვალი აქვს, როგორი სხეული. ან ვიდეოსაც უყურებ. კი, ოღონდ ამ შემთხვევაში ვაკეთებ იმის ასლს, რაც თქვა თუნდა იყოს, ანუ რომელი ობრაზიც არის აღებული ლაივიდან თუ კლიპიდან. ხო. მე წინა სეზონიდან და ყველაზე ის დასამახსოვრებელი ჩემთვის იყო ელენე კალანდაძის კაცის მკერდი. აა ეს არის. რობი ვილიამსი. მე ძალიან რთული გამოსაგები ფანი იყო ყველაზე დასამახსოვრებელი. ანუ ეს პროცესი ცერწვის და მე ჩამოსხვის სილიკონი ლატექსი ამ შემთხვევაში. წინა სეზონიდან ხატო კიდე ცოტა უფრო მარტივი გამოდგა, ვიდრე ის ყველაფერი. წინა სეზონიდან თქვენთვის ყველაზე კარგი ნამუშევარი, თქვენი ნამუშევარი რომელი მოგეწონათ? თქვენ თვითონ სამივე მთქვით. So which from the first series? You will all three say now. მე ორი ნამუშევარი მაქვს. ერთი წუთით გადავთვალე. ორი character you think the best character from the first series? Monsterat. It was the best, I think. ყველაზე მეტად რომელი გაუჭირდა? And which was the most difficult to do? Most difficult.
Montserrat was difficult. Ani Montserrat iqo qolaze rtuli da sabolo jamshi qolaze kargits anas tus. Tkuentvis? Tkuen shemtkhovashi rogor. Chem shemtkhovashi Nani Bregoadze. Რთული იყო ელა თუ სიმართლე რო გითხრა და რა როცა იცი სახე და როცა გიმუშავე ადამიანთან და იცი მის სიმართლეზე უფრო მარტივია მუშაობა კი ანუ ქართულზე ქართული რო გავა კი ალბათ კი ну ელას შემთხვევაშიც გამოჩდილე ანუ როცა ქონია შეხება და დაუხატავს კი მე ყველაზე ძალიან ჩემი საყვარელი ნამუშევარი გამოვიდა რამოდენი მეა მაგრამ თინა თარნერი ჩინეთე მე არ მახსოვს ნანი ბრეგვაძე ვინ იყო ელენე კალანდაძე ელენე კალანდაძე ნანი ბრეგვაძე თინა თერნერი იყო ნუცა ბუზალაძე და მონსერატ კაბელი იყო ანრი ჯოხაძე ანრი ჯოხაძე კი ეს მახსოვს კიდევ გავიგე ერთი ესეთი რამ რომ თქვენ წინასწარ სანამ გააკეთებთ ამ გრიმებს უკვე ლაივისთვის გიწევთ რეპეტიციის გავლა წინა ბლოკში ესე და ტესტების გაკეთება ანუ გიორმაგდებათ გიასმაგდებათ შეიძლება ითქვას შრომა იმიტომ რომ სანამ ტელევიზორ ანუ მაყურებლისთვის შექმნით სახეს მანამდე თქვენ გიწევთ რამდენჯერმე ამის გაკეთება ხო ეს აუცილებელი პროცესია ხო ჩვენ საბოლოო ერთხელ საფუძვლიანად აუცილებლად და აუცილებლად იმ ვარსკვლავზე რომელიც რომელსაც უნდა მოარგოთ ხო ჩვენ პრინციპში ვიცით პირველი ლაივის მონაწილეების ანუ რა თითო რას ირჩევენ და მაგაზე უფრო მეტი დრო გვაქვს თავისთავად რომ გავაკეთოთ მე უკვე ხჩებათ ერთი კვირა ხო და მანამდე კიდე გვაქვს სადღაც ორთვიანი ანუ მაინც პერიოდი რომ აი მონაწილეების სახეები ვისწავლოთ და ნუ აი მაინც რაღაცა აი ნაკვთი ვიღაცა თვალია გასაჭიმი ვიღაცა სხვირი ანუ რა შესაძლებელია რომ გაკეთდეს ხო ანუ წინასწარ ახლა მაგალითად ეს ორი თვე ანუ როგორ ხდება იცი ესე რომ ვთქვა რა ქრონოლოგიურად შევთანხმდით რომ ვიצאთ ავერჩეთ მონაწილეები ვუკავშირდებით ესენი ჩამოდიან ანა იანა ეს ჯგუფი იყრება საფოელა და იყებენ ანუ ყალიბების აღებას მონაწილეებზე ეს ყალიბები მე საჭიროა იმისთვის რომ ამ ლატე ანუ ეს ნიღაბიხოთ ნიღაბი არა მხოლოდ ანუ ეს ნაკვთები ვთქვა რომელიც მე უნდა გადავიდეს სილიკონის და იმას ქნას რა ქვია დამზადდეს რამაც რეალურად უნდა შეცვალოს ადამიანი მერე ამ ყალიბში ისხმება კიდე ცალკე მაგრამ ძალიან ცადურები ძალიან რთული პროცედურა და მერე მაგის მერე ვთქვა სანამ ანა და იანა დაბრუნდებიან ამა თუ წევთ აქ მუდმივად ამათთან მონაწილეებთან კონტაქტი და აი რაც ხელში მოხდებათ ნებისმიერი ვთქვა ცნობილი მომღერალი ცნობილი ვიღაცა ტესტების მუდმივ რეჟიმში კეთება, იმიტომ არა რომ ვთქვა თან ესი ტესტება ან ვინმე. არა, უბრალოდ სახის შესწავლა ხდება ამ ეს ჩვენ გვიოდება მაგით მუშაობა ბევრად. ანუ თვითონაც მშვიდად ქნობენ მერე თავს. ეჩვევიან ამ ყველაფერს და უფრო ადვილი მერე მოიყვანა. ორი საათი გაუძრევლად იჭდება, ვინც ვისაც უწევს მიკრის პროცესი, ის 3 საათი გაუძრევლად. აი მე რა რთულია. საფო, აი უჭირთო ახლა შენახსენე და არის ხოლმე რაღაცა პრეტენზიები, რაღაცა უკმაყო ძალიან დაძაბულები არიან ნერვიულობენ და ჩვენზე ხდება კიდე ცოტა მეტი ზეწოლა, იმიტომ რომ რაღაცა ფსიქოლოგიურად უნდა მიუდგეთ ისე რომ ანუ რაღაცა კონფლიქტი ან რამე მსგავსი არ მოხდეს. და შეიძლება ნაკლები პრეტენზიები. თითო გამომსრელზე მუშაობს ერთი გრემიორი თუ ზოგჯერ ხდება ისე რომ სამივე შეიძლება თუ ოთხივე მიმუშაოს. შეიძლება ეგეც მოხდეს, იმიტომ რომ იმ მომენტში შეიძლება დროის ფაქტორი აღმოჩნდეს. და დამეხმაროთ ერთმანეთს. ელა დამეხმარე, ეს უფრო დამეხმარე აი მოკლედ იქ ისეთი ამბავი ხდება რომ ანა და იანა აკეთებენ ხოლმე ანუ როგორ არიან ხდები ახლა 8 ნომერია, 4-ნი არიან თვითონ. შესაბამისად ანუ ორორის გაკეთება უწევთ რა, ორი ანუ მირი უნდა შექმნან. რაღაცა ვიღაც შეიძლება ნაკლებად რთული შეხვდეს, იყოს უბრალოდ დასახატი, ვიღაც შეიძლება შეხვდეს თელი სილიკონებით გააჩნიო თქო რა მოვა. შესაბამისად იმის მიხედვით ვის რა სირთულის სამუშაო უწევს ანა და იანა მუდმივად ჩართულები არიან თქო იმაში, რომ აი თუ რაღაცა ამათთან ეს რაღაცა დახმარების მომენტი იყოს რა. პლუს ნუ იქ თმები, პარიკები ამაზე ცალკე მუშაობა მიდის და ცალკე ადამიანები მუშაობენ, ეგ კიდე ცალკე სირთულეა. თურმე, რაც მე არ ვიცოდი და ეს ყველაფერი ერთად და მე საბოლოო ჯამში ამათ ოთახში ხდება ხოლმე საშინელება. იცი რა მაინდა? შემოვიხედე და იანას გამოცდილება აქვს სხვა ქვეყნის ამ პროექტში მოეწე. ბულგარეთის კი ამ პროექტზე აქვს ნამუშევარი და კიდე საკმაოდ სხვა შეერს ახლა იყო ლაპარაკი სანამ ამ სეზონზე ჩამოვიდოდნენ. ამ პროექტზე ოღონდ რამდენიმე ქვეყნიდან ჰქონდათ მიწვევა.
I'm congratulating you. Yes. I was saying that you had that, you were asked to go to some countries to work on this project, but you come to church. გვირჩევნია ეს ნაცნობი სირთულეებიო და ნაცნობი ადამიანებიო, ვიდრე გარემო, ვიდრე ხა ახალ ქვეყანაში იგივე პროექტზე ახალი ჯგუფი, ახალი ადამიანები და შესაბამისად თან გიჟდებიან საქართველოსაც. ძალიან ბევრი ვისაუბრეთ სირთულეებზე, მოდი იმ გამოცდილებაზე და დადებით მხარეებზეც ვთქვათ ახლა რამდენიმე სიტყვა, რაც ახლავს ამ პროექტთან, იმიტომ რომ დამეთანხმებით, რომ ამ სირთულეებთან ერთად არის რაღაცები, რა გამოცდილებასაც შეიძლება სხვაგან ვერ მიიღებდით, ხო, ბუნებრივია. Ეს რა არის იმის გარდა რომ ესეთი რთული პროცესია და ძალიან დაძაბული ხარ ისე გადის დრო რომ ვერ ხვდები ძალიან სასიამოვნოა როცა ეხმარები მომღერალს დამსგავსებაში და ამას ესე ძალიან დიდი შემოვნება მე ეთერში ხქულების მიხედვით რომ თქვა ან გამარჯვებული ან მეორე ადგილზე ან მესამე ადგილზეა და თვითონ მომღერალს ხარ ძალიან სასიამოვნო პროცესია ეს ხომ აკეთილია ეს ხომ აკეთილია ყოფილი ხარ ხო იმიტომ რომ რაღაც მარტო გრიმი, ანუ მაინც გრიმზეა დიდი დატვირთვა და აი რაღაც მომენტში გამარჯვებული ხარ ალბათ. აჰა. და ძალიან სასიამოვნოა. და გამოცდილება, რომელიც თქვენ გაქვთ, მე მგონი ერთადერთები ხართ საქართველოს აი ასეთი გამოცდილება და მადლობას გიხდის კიდე ცალკე, ეგეც ალბათ ძალიან სასიამოვნოა. ხო, ნუ მანამდე ნერვებს გიშლის. გამაზრდებენ ელა? ხდება ხანდა ხან ესეთები, ხო, იმიტომ რომ მაინც ხედვის ამბავია. აი, რაზე გაბრაზებენ, რომ ისე ძალიან არ ვგავა, თუ რა პრეზენტაცია. ხან და ხან თვითონ ხედავს სუ სხვანაირად, შენ აკეთებს სუ სხვანაირად და შენ გჭირდება იმის დამტკიცება ელემენტარულად, რომ მაცალე. ესე ჯობია. მაცალე, მოდი გავაკეთებ და აი მე უკვე ვნახო და ხო, მაინც ქართველები ვართ და მაინც ერთმანეთს ვიცნობთ და მაინც ერთ წრეში ვწრიალებ და მაინც ოჯახია, რაც მაი მარტო ამ პროექტზეც არ არის დამოკიდებული, სხვა პროექტებზეც ნუ ხვდები ამ ადამიანებს და ნუ უკვე შინაურულად რო ხარ და არა შეიძლება ფუნჯსაც მოკიდონ ხელი და თვითონ შეისწორონ და ნუ ესეთებიც ხდება და მაგ დროს ხელი გეშლება თავისთავად. ფაქტია რომ წინა სეზონზე არც ერთი გამომსვლელი არ მახსოვს ვისაც ცუდი გრიმი ქონდეს, იმიტომ რომ ყველა მართლაც ერთი იყო. ფინალზე ვინ დახატა ელენე კალანდაძე მაინტერესებს, ვინ გაუკეთა გრიმი უფრო სწორად რო გამოვთქვა. Браво, Элла. Браво. Аплодисменты. Ყველას, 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 ყველას. She was talking about contestants and about the argues which they have usually that they see it by themselves. They see it differently and that you see the character differently and sometimes then you have to like okay, stop it now. I have to paint you and yeah, this is the process actually. თუმცა შედეგი არის საოცრება. საოცრება, ნამდვილად გამაოგნებელი. მოდი ჩვენ სტუმრებს წინ კოლოსალური მუშაობა ელოდებათ. მე მგონი მოგიწევთ ამის გათენებას იმისთვის, რომ ჩვენ არაჩვეულებრივი შოუ გვაჩვენოთ და არა მარტო ჩვენ თელ საქართველოს. დიდი დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ელენე, შენ რჩები შემდეგ ბლოკში. შენ გახდი ახლა ჩვენი თანაცამ. მე გახდი. მეორე ნახევარს მე გამოწვევი. კარგი, რეკლამში ისე პატიჟებთ ერთხელ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდები. არა პრობლემა, სამშაბათსაც შემიძლია.